დილამში დებისა კიდევ ერთხელ ამჯერად ჩვენ საუბრობთ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს დამისამართების პროექტზე, რომელიც ქვეყნის მასშტაბით ეტაპობრივად ყველა ქუჩის დამისამართებასა და დანომბროს გულისხმობს. სწორედ ეს პროექტი იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა ჩვენ სტუმრებთან ერთად საჯარო რეესტრის გეოინფორმაციული სისტემების განყოფილების უფროსი გიორგი ტაბატაძე და სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს პროექტების მენეჯერი მარიკა მშვილდაძე არიან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. დილამში დებისა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად, თუმცა სანამ საუბარს დავიწყებთ, შევახსენებ ჩვენს დალემაყურებელს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 240-90-39. თუ კი ამ პროექტის შესახებ რაიმე კითხვა გაგიჩნდება, შეგიძლიათ დაარეკოთ და დასვათ თქვენთვის საინტერესო ნებისმიერი შეკითხვა. ახლა კი, რაც ეხება პირველ შეკითხვას, საწყის ეტაპზე რამდენადაც მე ვიცი, პროექტის უმთავრეს ფუნქციას წარმოადგენდა გეოგრაფიული ობიექტების დამისამართება და 2012 წლის ზაფხულიდან დაიწყო მათი ნუმერაციაც. როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, ბატონო გიორგი, თქვენ გარომ დავიწყოთ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Процесы დაიწყო 2011 წელს, მიზნად ისახავდა დამისამართება, მიზნად ისახავდა გეოგრაფიული ობიექტების პირველ ეტაპზე აღწერას, იმიტომ რომ ჩვენ დაგწოდნოდა სად მდებარეობს ეს მისამართები, რა არის მათი ამჟამინდელი მისამართი, აქვს თუ არა მისამართი, ხომ არ არის დუბლირებული, როგორია თანამიმდევრობა. შემდგომში უკვე ეს პროექტი ეტაპობრივად თბილისიდან გავრცელდა საქართველოს რეგიონის სხვა ქალაქებზე, დღეისათვის 20 ქალაქია დაფარული. ამასთან ერთად აღწერილია კიდევ იმერეთის რეგიონის დასახლებული პუნქტები და აჭარის დასახლებული პუნქტების ნაწილი, სამ მუნიციპალიტეტი კონკრეტულად, და გეგმავთ ამ სამუშაოების განხორციელებას 2016 წელსაც კახეთის, შიდა ქართლის და ქვემო ქართლის რეგიონებში. რაც შეეხება თვითონ ნუმერაციის ფუნქციას, დავიწყებ 2011 წლიდან. ამ წელს მოხდა სამისამართლო სამსახურის როგორც დანაყოფის შექმნა საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში. შესაბამისად დაევალა მას მთელი ქვეყნის მასშტაბით ერთიანი სამისამართლო რეესტრის წარმოება. ამას იმიტომ გაუსვი ხაზი, რომ მანამდე მისამართები, ასე ვთქვათ, გაბნეული იყო სხვადასხვა უწყებებში, იყო ეს თვითმმართველობები, იყო ეს კომუნალური მომსახურების ორგანიზაციები, თუ თუნდაც სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო. ყველა აწარმოებდა მისამართებს თავისი საჭიროებიდან გამომდინარე. შემდგომში უკვე 2012 წელს ქალაქ თბილისის ადმინისტრაციულ საზღვარში მდებარე გეოგრაფიული ობიექტების ნუმერაციის ფუნქცია ქალაქ თბილისის გამგეობებიდან გადაეცა საჯარო რეესტრს და 2012 წლის ზაფხულის შემდეგ უკვე ქალაქ თბილისის ადმინისტრაციულ საზღვრებში ვახორციელებ ჩვენ ამ ობიექტების ნუმერაციას. მარიკა, თქვენთან მექნება შემდეგი შეკითხვა: მოუწევთ თუ არა ამ პროექტის შემდეგ, ანუ მას შემდეგ, რაც მისამართები შეიცვლება, მოქალაქეებს დოკუმენტების ხელახლა აღება? მადლობა შეკითხვისთვის. არა, მოქალაქეებს არ მოუწევთ სახლიდან დოკუმენტების აღება, ვინაიდან სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მონაცემთა ბაზებში დაცული იქნება როგორც ძველი, ასევე ახალი კორექტირებული მონაცემები. როგორც ჩანს, ძალიან ბევრი უსახელო გზა და ქუჩა და დაუნომრავი შენობა ყოფილა და უპირველეს ყოვლისა რომელ უბნებს შეეხო თუნდაც დედაქალაქის მაგალითზე? დედაქალაქის მაგალითზე სამუშაოების განხორციელება დაიწყეს ჩვენ ვაკის რაიონიდან, შემდგომში უკვე ეს გაგრძელდა საბურთალოში, დიდუბეში და პროცესი ახლაც მიმდინარეობს რაიონებში. სადაც ეკრეტოდებული იტალიური ეზოპია პეური. ეს არის ქალაქის ცენტრი, ესე მაშინ გავყოფ ორ ნაწილად ამ ნუმერაციის ფუნქციას და თვითონ შინაარს. არსებობს მისამართები, როგორც არის მიწისნაკვეთები და შენობები, რომლებსაც ანუ წლების განმავლობაში არ ქონდა მისამართი და ხდებოდა მათი ჩაწერა როგორც მიმდებარე, მაგალითად რაღაც ხიდის მიმდებარე, ან ძეგლის მოპირდაპირე და ასე შემდეგ. ერთი ეტაპი არის ამ მისამართების გასწორება, ხოლო შემდგომში უკვე იმ მისამართების გასწორება, რომელიც კონკრეტულად მრავალბინიან და საცხოვრებელებს ეხება. სხვათაშორის კონკურსზე შეხება ჩემი მეგობარი, ეს ერთ წნეთის ქუჩაზე ცხოვრობს და როდესაც დამისამართებისთვის მივიდა და სარეგისტრირებდა, საკუთარი მისამართი აღმოჩნდა ესეთ ტიპის წნეთის ქუჩის მიმდებარედ. კი ბატონო, ბატონო გიორგი, ზარი გვაქვს პირდაპირ ეთერში, დილემ შვიდობის გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. იქით რა მაინტერესებს, ზაზიაშვილის ქუჩაზე ჟაკტის ბინა არის, რომელიც არის, რა ქვია, და ნომერიზაცია არა აქვს გაკეთებული. აი მაგალითად, როცა მე პირადობის მოწმობის ასაღებად ასე მითხრეს, რომ თქვენ ნომერიზაცია არა გაქვთო
და ამიტომ უნდა გააკეთოთო და მაინტერესებს ეს ნომერიზაცია რომ გავაკეთო მე შევიტანო განაცხადი თანხა უნდა გადავიხადო თუ არა ქალბატონო სრულყოფილი პასუხი რომ გაგცეთ დავაზუსტებ მიწის ანუ შენობას არა აქვს ნომერი თუ შიგნით რამდენიმე საცხოვრებელი და ფართია და ამ ფართებს არა აქვს ნომერი ამ ფართებს არა აქვს ნომერი თორე გასაგებია ძალიან დიდი მადლობა შეგვიწვისთვის მაშინ ვიტყვი ასე რომ ნუმერაცია შესაძლებელია ქალბატონი უნდა მოგზანდეს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს უნდა მიმართოს იუსტიციის სახლში შეუძლია მოგზანდეს და მიმართოს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს განცხადებით თანხა არ არის გადასახდელი ოფიციალურად დადგენილი ვადა არის 30 კალენდარული დღე ну, амден дро აჭირდება, მაგრამ კანონით ასე არის დადგენილი და შესაბამისად უმოკლეს ვადაში იქნება ნომერი მინიჭებული, შემდგომში უკვე ამონაწეში ამისამართის ცვლილებაც არის აბსოლუტურად უფასო 4 დღის ვადაში ხდება ამისამართის ცვლილება. კი ბატონო, ესე იგი, თუ კი ჩემს ბინას არ აქვს და არ მიწისნაკვეთს არ აქვს ნომერი, ვის უნდა მიმართო ამ შემთხვევაში და რა პროცედურების გავლა საჭირო ამ პრობლემის მოგვარებისთვის? ამ შემთხვევაში უნდა მოგვართო ჩვენ საჯარო რეესტრის სააგენტოს.